femicidi, ano kalabisa da kogoebis genderu imishnik mukleoba, kaltami mertzaodo bis mukildurasi ganuulineba. Arsebobs femicidis shemdegi formebi. Intimuri femicidi, romelits mokmedi an qopili romantikuli partneris mkhridan aris chadebili. Egre tsodebuli ghirsebis mukleoba, romelsats ojakhis tsevri mamakatsis chadis ojakhis reputatsis, ano egre tsodebuli ghirsebis shesanarchuba. Mzitebtan dakavshirebuli femicidi. Რომელსაც სიძის მშობლები პატარძის მშობლების მიერ მიცემულ მზითვით უკმაყოფილების გამოსახატად ჩადიან. ფემიციდის ეს ფორმა ძირითადად სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაშია გავრცელებული. და არა ინტიმური ფემიციდი, რომლის დროსაც მკვლელი არ არის მშობლების ახლობელი ნათესავი ან ნაცნობი. ფემიციდის ამ ფორმას მეორენერად სქესობრივ ფემიციდსაც უწოდებენ, რადგან როგორც წესი, ასეთი პროობებს წინ სექსუალურ ძალადობა უძლებს. რატომ ხდება ფემიციდი? ისევე როგორც გენდერული ნიშნით ჩადენილ სხვა დანაშაულებს, ფემიციდსაც საფუძვლად პატრიარქალური კულტურა უდევს, რომელიც გენდერული სტერეოტიპებითა და დამაზიანებელი საზოგადოებრივი ნორმებით იკვებება. ფემიციდი, როგორც წესი, სპონტანურად არ ხდება. ის ხშირად ძალადობის სხვა ფორმების, ფიზიკური, ფსიქოლოგიური, ეკონომიკური და სექსუალური ძალადობების კულმინაციაა. რა უნდა გავაკეთოთ? 2017 წელს საქართველოს სტამბულის კონვენციას შეუერთდა, გამკაცდა კანონმდებლობა. ფემიციდი 16-დან 20 წლამდე ან უზადო პატიმრობით ისჯება. ამის მიუხედავად 2018-2022 წლებში საქართველოში მოკლეს ან სადაც მოეკლათ 56 ქალი მხოლოდ იმის გამო, რომ ის ქალია. ეს ნიშნავს, რომ მხოლოდ დასჯაზე ორიენტირებული პოლიტიკა ეფექტური არ არის და მნიშვნელოვანია სახელმწიფო პრევენციაზეც აქტიურად იმუშაოს. უნდა გვახსოვდეს, რომ ფემიციდის პრევენციაში წვლილის შეტანა ინდივიდუალურ დონეზე ყველას შეგვიძლია. აი მაგალითად ხმა სექსიზმის წინააღმდეგ, დაინტერესდი გოგოებისა და ქალების გამოცდილებებით, ხარი დაუჭირე და გააძლიერე. ჩაერია და დარეკე პოლიციაში, თუკი გენდერული ნიშნის ძალადობის შემცრა გახდები. გამოხატე ნულოვანი ტოლერანტობა მოძალადის მიმართ. არასდროს დაადანაშაულო მსხვერპლი. ხარი დაუჭირე ქალთა საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციებს. ჩაერთე ქალთა უფლებებთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი საინფორმაციო მასალების გავრცელებაში.